ბიძინა ივანიშვილმა სვანეთში შეხვედრები დაასრულა. ქართული ოცნების ლიდერმა მესტიის სოფელ იფარში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მოილოცა. მოგვიანებით კი კვირიკობის დღესასწაulisადმი მიძღვნილ წირვას დაესწრო. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ივანიშვილი იქვე მყოფ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებსაც მიესალმა. ჩვენი კორესპონდენტი პატა ლაგულავა იმყოფება სვანეთში და ის ახლა მესტიიდან ჩაგორთვება ეთერში და ივანიშვილის შეხვედრებზე მოგვიყვება. პატა, გისმენთ. თამთა ბიძინა ივანიშვილმა მესტიაში ვიზიტის მეორე დღე წმინდა ადგილების მოლოცვას დაუთმო. ივანიშვილი დილიდანვე იმყოფებოდა სოფელ იფარში, სადაც მათ წმინდა გიორგის მონასტერი მოილოცა. შემდეგ მონასტრიდან გამოსული ივანიშვილი უხუცესებს ხვდება. უხუცესებმა მას ერთ-ერთი უძველესი თასიდან ღვინო დაალევინეს და დალოცეს. ამის შემდეგ ივანიშვილმა იფარში მოუსმინა ადგილობრივ ხალხურ ანსამბლს, რომლებმაც სვანური სიმღერები შეასრულეს. ბიძინა ივანიშვილი იფარიდან გადადის უკვე სხვა ტაძარში. დღეს კვირიკეს და ივლიტას სახელობის ტაძარიც მოილოცა ივანიშვილმა, რომელიც მდებარეობს კალას მთის მწვერვალზე. ივანიშვილი იქ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს შეხვდა, მათ დღესასწაული მიულოცა და გაესაუბრა. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს თამთა ეთერში მოვისმინოთ ამის ამსახველი კადრები. საოცარი დღესასწაულია ჯერ სვანეთში და მთელი საქართველოს. მოულოცა მთელი საქართველოს მიულოცა მამ ამ დღეს და ვუსურვებდი, რომ მეტი ჩვენთან ყოფილიყოს, წმინდა კვირიკე ფარავდეს, რომ საქართველოს გამთლიანება, გაერთიანება და ფილოსოფიური ცხოვრება შეგრძნობოდეს. უდიდესი დღესასწაულია და პირადად შემდეს განსაკუთრებული დღესასწაულია, იმიტომ რომ ეკლესიური სახელი ჩემი კვირიკეა და ჩემი ფარული ანგელოზისაც არის და ზოგადად ეს იყო ეს ორი დღე რაც აქ მოვედით იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კარგად გამოჩნდა ხალხის განწყობას და კარგად გამოჩნდა რა იმ ფსევდო აღშენებლობის მიმართ რა ნგრევა და რა უპატრონობა დგას. თქვენთვისაც ნახეთ, მე მგონი ეს ბიძინა ივანიშვილმა გუშინაც გამართა მესტიაში შეხვედრები, ის რამოდენიმე სოფელში იმყოფებოდა. ბოლოს კი დაბა მესტიაში გახსნა კოალიციის ოფისი. დღევანდელი შეხვედრების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა მესტიაში ვიზიტი ამოწურა და ის თბილისში გაემგზავრა. თამთა, ეს იყო პატა ლაგულავა, რომელიც მესტიიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა.